გამარჯობა, მე ნინო ვარ. ეს კი ხალხური მედიცინის YouTube არხია. დღეს შემოგთავაზებთ კიდევ ერთ ახალ ეპიზოდს. Тромбис განვითარების 10 სიმპტომი, რომლებიც უნდა იცოდეთ. Მოусმინეთ თქვენს ორგანიზმს. Nebismieri patologiei შესახები ინფორმაციის მიღების შიში შეიძლება მწვავე იყოს. Ჩვენი ფიზიკური ჯანმრთელობა არამხოლოდ აუცილებელია ყოველდღიური ფუნქციონირებისთვის, არამედ გონებრივი, ემოციური და სულიერი კეთილდღეობა საშუალებას გვაძლევს ვიყოთ ბედნიერები. Ქვემოთ ჩამოგვიტვლით სიმპტომებს, რომლებიც ნიშანია თრომბის განვითარების. Კიდურების შეშუპება. Შეშუპება შესაძლოა იმის მაუწყებელი იყოს, რომ სისხლის ნაკადი ძლიერაა შესუსტებული რომელიმე ვენის ბლოკირების გამო. Კიდური კი ამ დროს ჟანგბადის ნაკლებობას განიცდის და სივდება. Ხელის და ფეხის ტკივილი. Თუ თქვენ გტკივათ ხელი ან ფეხი და გრძნობთ, რომ ტკივილის კერა არის ყრუ და ამავდროულად გახურებული, ეს შესაძლოა მიანიშნებდეს თრომბზე. Ტკივილი მკერდის არეში. Ღრმად ჩასუნთქვის დროს თუ მწვავე ტკივილს განიცდით ყოველთვის, როდესაც ღრმად ჩასუნთქვას შეაცდებით, მნიშვნელოვანია ამ სიმპტომს ყურადღებით მოეკიდოთ. Ეს შესაძლოა ფილტვებში თრომბის არსებობას გაუწყებდეთ. Ზოგჯერ მას ინსულტის სიმპტომებში ურევენ, მაგრამ სჯობს ამ ვითარებაში განსაკუთრებული სიფხიზლე გამოიჩინოთ. Საქმე იმაში მდგომარეობს, რომ თრომბმა შესაძლოა ფილტვის ემბოლია გამოიწვიოს, რომელიც როგორც წესი ლეტალური შედეგით მთავრდება. Ქოშინი. Კიდევ ერთი შემთხვევაა, როდესაც გიჭირთ ნორმალურად ამოსუნთქვა. Ასევე მეტყველებს ფილტვებში თრომბის არსებობის შესაძლებლობაზე. Ჩოლებრი მსგავს სიმპტომს თან ახლავს თავბრუსხვევა, მომატებული არტერიული წნევა და გულმკერდის არეში პულსაციის შეგრძნება. იაფი ავიაბილეთები, ავია წერტილი G. სპეციფიკური სიწითლე კანზე. Სისხლნაჟღენთები ვითარდება სისხლძარღვზე მექანიკური ზემოქმედებით და სრულიად უსაფრთხოა, რასაც ვერ ვიტყვით კანზე წარმოქმნილ წითელ ხაზებზე, რომელიც ვენებს მიუყვება. Თუ მსგავს რამე შეამჩნევთ, დაუყოვნებლივ ექიმს მიმართეთ. Სითბო. Კიდევ ერთი წითელი დროშა არის ტემპერატურის ზრდა სხეულში. Გარდა ამისა, იმ ადგილას ქავილი და ტკივილი იქნება. Თუ სახლის მეთოდებით ვერ მოაგვარეთ ეს პრობლემები, ნიშანია თრომბის. Აუხსნელი მდგომარეობა. Თუ თქვენი გრაფიკი დაძაბულია და არასდროს ჩანს დასვენების მომენტი, გასაგებია, რომ სხეული გადაღლილია დატვირთული გრაფიკით გამოწვეულმა გამოფიტვამ შესაძლოა უბიძგოს თრომბისკენ. Კრუნჩხვები. Თუ მწვავე კრუნჩხვები გახდება ხშირი, ეს სერიოზული ნიშანია იმისა, რომ შესაძლოა თრომბი არსებობს. Დეჰიდრატაციამ, რომელიც უკავშირდება სისხლის შედედებას, შეიძლება გამოიწვიოს კრუნჩხვები. Კუნჩი, დისკომფორტი ასევე თრომბის წარმოქმნის ნიშანია. Ხველა, რომელიც არსაიდან მოდის და უარესდება, შეიძლება იყოს ნიშანი იმისა, რომ ფილტვებში თრომბი ჩამოყალიბდა, თუმცა უფრო პატარა. Ნიშნები, რომლებიც სულ უფრო სერიოზულდება, მოიცავს სისხლიან ხველას ან ლორწოს წარმოქმნას, რომელიც შეიცავს სისხლს, ნიშანია თრომბის. Სხვა პოტენციური ნიშნები. Როდესაც გული უფრო მეტად მუშაობს და იტვირთება, ამან შეიძლება გამოიწვიოს ცხელება და თავბრუსხვევა. ეს სიმპტომები, როგორც წესი, არ უკავშირდება თრომბებს, ამიტომ შესაძლოა ადამიანმა არ მიაქციოს ყურადღება. ჩვენს მიერ ჩამოთვლილმა ნიშნების ცოდნამ შეიძლება გადაარჩინოს თქვენი სიცოცხლე. Სტატია მომზადებულია ვაუჯიზე დაყრდნობით. Რეკომენდებულია რეცეპტების გამოყენებამდე გადაამოწმოთ, ხართ თუ არა ალერგიული რომელიმე პროდუქტის მიმართ. Გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ვიდეო. Კითხვები დაგვიწერეთ კომენტარებში. Იაქტიურეთ, რომ უფრო მეტი ვიდეო შემოგთავაზოთ.